და როგორც მემარჯვენემ სროლელისთვის არ გათვლილი, ისე მემარცხენემ 15 სროლელისთვის. კლასიკური, კლასიკური კი, სრულიად გაწყობილი ქარხნიდან. მე რა შეგრძნებები მექნება მაგას ვიტყვი. კი ბატონო. არის დარეზინებული და ძალიან კარგი. ანუ ხელს ოკიდებს, ცივა ეხლა რა და ხელი კარგად ჯდება ხელში, ანუ არ სრიალებს. კარიკაი უკან რეზინი უყენია, ესეც კაია, ანუ ტანსაცმელზე არ ასრიალებს, ანუ სადაც მიიჭერთ, აი ეგ რომ მიიდოთ ზემოთ, ანუ პირდაპირ ჯდება, ეგ არის კარგი რა. იციან ამერიკელებმა ერაღის გაკეთება, პლასმასი. პლასმასი არის ხარისხიანი, არანაირი გადმოწეული რაღაც ეგეთი არ აქვს. წირად შეეხება აი ეს პიკატინის თამასა, ესენიც ეხსნება, შეიძლება რაღაც ჩვეულებრივად. ხო, რაღაცა დაუყენოთ, რაც მე ძალიან მახარებს, კაია. აი აქ აქვს ესეთი რამე, ანუ ხელში პირდაპირ ჯდება, შეხედეთ. ანუ თუ რამე ისეთი იარაღი